ჩემი ჩამოსვლის და ჩემი ვიზიტის განმავლობაში მე აღნიშნე ბატონი კაგვარამეს განთავისუფლება, ასევე შევხვდი ბატონ ალი კველისაშვილს გუშინ შუადღეს. დღეს მინდა ყურადღება გავამახვილო სამ მნიშვნელოვან საკითხზე. პირველი ფუნდამენტური თავისუფლებები, მეორე დემოკრატია, მესამე ბოლო დროს მიღებული კანონმდებლობა, ბოლო დროს მიღებული კანონები. პირველი მოდი ფუნდამენტური თავისუფლებებზე ვისაუბროთ. უცხოელებთან შეხვედრისას მე აბსოლუტურად ცხადად განაცხადე, რომ ფუნდამენტური უფლებები, გამოხატვის თავისუფლება, მედიის თავისუფლება, შეკრების თავისუფლება გაწერილია ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში და მისი ინტერპრეტირება, მისი განმარტება ხდება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად დაცული. და მიუღებელია მათი დარღვევა განსაკუთრებით დემონსტრანტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ. რიგი განგაშის სიგნალებისა იქნა გამოგზავნილი ჩვენს პლატფორმაზე, რომელიც ეხებოდა ჟურნალისტების წინაშე არსებულ საფრთხეს, მათ დაცვის საჭიროებას, რომელიც ძალიან მომეტებულია საფრთხე და ასევე ვნახეთ, რომ იყო ბრუტალური თავდასხმები მედია პროფესიონალების წინააღმდეგ. მე მიმართა სახელმწიფო უწყებებს, რომ პირველ რიგში თავი შეეკავებინათ არაპროპორციული ძალის გამოყენებისგან, მეორე სწრაფად განეხორციელებინათ დამოუკიდებელი, გამჭვირვალე და ეფექტური გამოძიება, იმისათვის რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო ყველა პასუხისმგებელი პირის თვის პასუხისმგებლობის აკისრება და გაეთავისუფლებინათ მესამე, გაეთავისუფლებინათ ყველა, რომელიც ადმინისტრაციულ წესით არის დაკავებული. მე მივიღე გარკვეული დაპირებები, შეპირებები ამასთან დაკავშირებით. აუცილებლად ძალიან მკაფიოდ უნდა იყოს ყველაფერი ნათქვამი. ევროპის საბჭოს როლი გახლავთ, რომ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც კი შეიძლება იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროთ დემოკრატიას, ადამიანის უფლებებს, კანონის უზენაესობას. და ჩვენ დავინახეთ ბოლო კვირების განმავლობაში, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა, ადამიანის უფლებების დაცვა იყო შეშფოთების საგანი. ამიტომაც ჩამოვედით და ამიტომაც ძალიან მკაფიო პოზიცია მეჭირა ამ სამი დღის განმავლობაში და ასევე ამიტომ მკაფიო თქვი რა უნდა გავაკეთოთ და რას გავაკეთებთ იმისთვის რომ დავიცვათ ადამიანის უფლებები, ასევე ვთქვი რომ მივიღე გარკვეული დაპირებები თუ რა მოხდებოდა შემდეგ ადამიანის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით, კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით. ეს ხდება ყველაფერი ქართული ხალხისთვის. ქართული ხალხი არიან ევროპელები, სრული წევრები ევროპული ოჯახის და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ევროპის საბჭომ ეს ყველაფერი აკეთოს და მე აბსოლუტურად ღია ვიყავი და მზად ვიყავი რომ შევხვედროდი ყველას და მათ კითხეთ რატომ არ შეხვდნენ. ეს არის თავისუფალი გადაწყვეტილება, მე არანაირი პრობლემა არ მაქვს. რადიო თავისუფლება, ბატონო გენერალურ მდივანო, თქვენ რამდენიმე შეხვედრა გქონდათ ამ ვიზიტის განმავლობაში და ერთ-ერთი მათგანი იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, საპატიო თავმჯდომარესთან. ჩვენ ოთხშაბათს გქონდა შეხვედრა, იგივე ელემენტებს ეხებოდა ეს შეხვედრა, რაც სხვა შეხვედრები, ანუ საქართველოში არსებულ მდგომარეობას, სიტუაციის განვითარებას ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში, ბოლო თვის განმავლობაში, იმაზე ვისაუბრეთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს ევროპულ ოჯახში ყოფნა და ის ვალდებულებები, ასე ვთქვათ, ის არსებობს, ასევე რეალობა და და ასევე პასუხისმგებლობა ყველა მხარის, მათ შორის ჩვენი ევროპის საბჭოში, რომ ვიმუშაოთ ყველა წევრ სახელმწიფოსთან იმისთვის, რომ საქართველოს ევროპულ გზას ევროპულ გზაზე გააგრძელოს სიარული. ეს იყოს ძირითადად ესე იგი თემატიკა ჩვენი საუბრის, თუ რა თქმა უნდა ეს იყო ერთ-ერთი დისკუსია. ნუ რა თქმა უნდა, გარკვეული კითხვის ნიშნები, პრობლემები არსებობს. იგივეა, ეს არის ნუ რა თქმა უნდა რაც რეგიონში არსებობს ხო, ანუ საქართველოს იგივეა, ეს არის დემოკრატიის, კანონის უზენაესობის, ადამიანის უფლებების დაცვა და ბატონ ივანიშვილთანაც ზუსტად ამ კონტექსტში გქონდა საუბარი. თქვენ შეხვდით ყველა მხარეს, ყველა აქტორს მოусმინეთ და მიიღეთ არგუმენტები. ამ შეხვედრების შემდეგ თქვენ შეფასება როგორია, არსებობს თუ არა დიალოგის რესურსი და ეს უახლოეს პერსპექტივაში იკვეთება თუ არა დიალოგის დაწყება? მადლობთ. თავარი პასუხი უნდა თვითონ ქვეყნისგან წამოვიდეს.
თქვენ და ყველა მხარე, რომელიც საქართველოშია, თქვენ უნდა შეძლოთ ამ ელემენტების დახანახვა და იმ პირობების შექმნა. ჩვენი მხრივ ისე გაკეთება შეგვიძლია, მე აქ სამოქმედო გეგმა ვახსენე, ხო, რომელიც გვაქვს საქართველოსთვის. ეს სამოქმედო გეგმა ამ ახლა ხანს იქნა დამტკიცებული ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მიერ წელს. და ეს დაგვეხმარება, რომ თქვენ დახმარება გაგიწიეთ საქართველოს გვერდზე ვიდგეთ 2024-დან 2027 წლამდე პერიოდში, მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია და აი ამ კონტექსტში უნდა იყოს მნიშვნელოვანი გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, ღონისძიებების გატარება, დახმარებისთვის, ყველა აქტორის დახმარებისთვის, მაგრამ ამის ნება უნდა გქონდეთ თქვენ, რომ ეს წინაპირობები თქვენ შექმნათ ქვეყანაში. სხვაგვარად ახლა გარედან დიალოგის თავს მოხობა შეუძლებელია, ხო? უკაცრავად ეს ასეა. თქვენ ახსენეთ, რომ დღეიდან უკვე დაიწყება დროის ათვლა, დღეიდან უნდა შეასრულოს და გადადგას ქმედითი ნაბიჯები ქართულმა ოცნებამ. ასევე ვიხილეთ, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, სადაც თქვენივე განცხადებით ვენეციის კომისიის წარმომადგენლები იქნებიან ჩართულები. ჩვენ არაერთი განცხადება გვახსოვს ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, სადაც ისინი აკრიტიკებენ სწორედ ვენეციის კომისიის დასკვნა. მათ შორის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით. ახლა თქვენ რა მოლოდინები გაქვთ სწორედ ვენეციის კომისიის წარმომადგენლების ჩართულობის პარალელურად? როგორ ფიქრობთ, რამდენად შეასრულებს ქართული ოცნება თავის დანაპირებს და როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიცვლება ამ შემთხვევაში რეალურად უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი? თქვენი მოლოდინები რა არის? კი, გვაქვს მოლოდინი, რომ შეიცვლება კანონი. მე აქ, როგორც გითხარით, ვარ დელეგაციასთან ერთად 3 დღის განმავლობაში. ჩვენ აქ დასასვენებლად ხომარ ჩამოსულ ვართ. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ 3 დღის განმავლობაში, ხვდებოდით ყველას და მივიღეთ დაპირება, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ვიმუშავებთ ერთობლივად. შემდეგ კვირების განმავლობაში სამუშაო ჯგუფით დავიწყებდით კანონის ცვლილებას და რა თქმა უნდა გვაქვს მოლოდინი, რომ ეს შეიცვლება. ჩვენ გვექნება ესე იგი სრული ჯგუფი ექსპერტიზის ჩვენი მხრიდან, ხო, რაც ეხება საქართველოს მხრიდან ექსპერტებს. აი, უკვე საქართველოს სახელმწიფოს გადასაწყვეტია, თუმცა ჩვენ ველით რომ ძალიან ინკლუზიური, ესე იგი დიალოგი იქნება, რა თქმა უნდა, ჩართული იქნება ყველა მათ შორის სამხობლო საზოგადოების ორგანიზაციები, რომელსაც პირდაპირ ინტერესი აქვს ამ კანონმდებლობის მიმართ. როგორც გითხარით, დღეს 20 დეკემბერი ხო ასეა და ჩვენ დავასრულეთ დღევანდელ დღეს ჩვენი ვიზიტი, ჩვენ ყველა ჩვენ გავაგრძელებთ დისკუსიებს და მე შემიძლია ვისაუბრო კვირების ვადებში და არა წლების, რა თქმა უნდა. დონბაძე პირველი. თქვენ ესაუბრეთ დაკავებულების გათავისუფლებაზე, ამაზე მიიღეთ დაპირება ბიძინა ივანიშვილისგან, ძალადობაზე ის იზიარებს თქვენს შეშფოთებას. გითხარით მისი უკავშირი როგორი იყო? ბატონო ივანიშვილთან მე ამ ელემენტებზე მოლაპარაკებები არ მიწარმოებია. სრული პატივისცემით, ხო, ეს ყველაფერი თავის ადგილზე უნდა გაკეთდეს და შესაბამის უწყებებში, რაც ეხება დისკუსიას, მე მოკლედ გითხარით იმის თაობაზე, თუ რა თემებს შევეხეთ ზოგადად ამ დისკუსიის დროს. მადლობა. ბაშირ კიტაჩაევი, Deutsche Welle. უწყებების თანამშრომლები დაგახსნენ თქვენთან თანამშრომლობაზე ისაუბრეს თქვენთან და აი ამ შეხვედრის შედეგები რო გაგვიზიაროთ. მე ადრე ვახსენე რომ 46 წევრი სახელმწიფოა ევროპის საბჭოში. საქართველო არის 25 წელზე მეტი უკვე წევრი. არ დაგვავიწყდეს რომ ქვეყანა როცა არის წევრი, ეს არის ქვეყანა წევრი და არა მთავრობა, არა ადამიანების ჯგუფი. ეს არის ქვეყანა, რომელიც არის ევროპის საბჭოს წევრი. ეს პირველი. მეორე, ევროპის საბჭოს წევრობა უკავშირდება ვალდებულებებს. კავშირშია ვალდებულებებთან, ხო? ევროპის საბჭო არ არის რაღაცა კეთილდღეობის კლუბი, ხო? არ არის სპა. ევროპის საბჭო არის ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს დემოკრატიაზე, კანონის უზენაესობაზე, ადამიანის უფლებებზე და კონკრეტულად ეს ნიშნავს აი ამ ყველა იმ ტექსტის დაცვას და აღსრულებას, რომელიც ერთობლივად გვაქვს, ხო? ეს პირველ რიგში არის ადამიანის უფლებების ევროპული კონვენცია და ჩვენ ძალიან ბევრი ვალდებულება გვაქვს გამომდინარე
მდინარე ყველა ესე იგი აი ამ დოკუმენტიდან რომელსაც საქართველოს ხელმოწერილი და რატიფიცირებული და აი ამ კონტექსტში როგორც წევრ სახელმწიფოს გასაგები რო გვაქვს მოლოდინი რომ თქვენგან სრული თანამშრომლობა იქნება და ის ვთქვათ ელემენტი მე შემიძლია გითხრათ რომ კი იქნება სრული თანამშრომლობა ამ თვალსაზრისით ამიტომაც ნოემბრის ბოლოს იყო სიპიტის ვიზიტი ამიტომაც ახლა გვექნება პირველადი ესე იგი დასკვნების სიპიტის მიგნებებთან დაკავშირებით და ასევე გვაქვს მოლოდინი რომ გახსრულდება ის რაც იქნება ჩაწერილი და რა რეკომენდაციებიც იქნება გაცემული ხო რაც გააუმჯობესებს სიტუაციას და ამიტომაც ვთქვით რომ ვიმუშავებდით ერთად ერთობლივად კანონის ცვლილებაზე ხო უცხოური გავლენის შესახებ კანონის და განხორციელდება ეს იმიტომ რომ საქართველოს არის წევრი ხო ხო რასაც გულისხმობ. გვაქვს მოლოდინი თანამშრომლობა იქნება კარგი და კიდევ ერთი მიზეზი რის გამოც მე საქართველოში არ ჩამოვედი ამ სამდღე ვიზიტზე არის რომ მივიღო სრული დაპირებები. რა თქმა უნდა ეხა იმეილებით ყველაფერს ვერ გაარკვევ ხო? უნდა მოხვიდე ნახო შეხვდე ადამიანებს ყველა ვართ ადამიანები და ჩვენ გვჭირდება ფიზიკური, რეალური უშუალო კონტაქტი იმისთვის რომ ვნახოთ მრავალფეროვნება ადამიანების და ვინახოთ როლების მრავალფეროვნება და შემდეგ უკვე მოვთხოვოთ და დავაკისოთ ერთმანეთს ვალდებულებები და რაღაცები გავაკეთოთ. ხო, ამიტომაც მოლოდინი კი იქნება სრული თანამშრომლობა და მე არ მაქვს არანაირი საფუძველი ვიფიქრო რომ ეს ასე არ იქნება. და რა თქმა უნდა ჩვენ ესე იგი ვიქნებით ამ ძალიან აქტიურ მუშაობაში შემდეგი თვის განმავლობაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ევროპის საბჭო კონკრეტულ ურთიერთობაში საქართველოსთან, ну, ნიშნავს ეს იმას, რომ საქართველო არის 46 წევრიდან ერთ-ერთი ევროპის საბჭოსი. კიდევ თუ გაქვთ კითხვა? ნათია ციფურიშვილი, გამოცემა ნეტგაზეთით. თქვენ თქვით რომ მთავრობასთან შეთანხმდით, ქართული ოცნების მთავრობასთან შეთანხმდით კანონის შეცვლაზე, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოება და დამოუკიდებელი მედია გამოცემები მოიხსენიებთ რუსულ კანონად. თქვენ აქ ვიზიტის ფარგლებში შევხვდით სამოქალაქო საზოგადოების წევრებსაც. ვისთან კონსულტაციის შემდეგ თუ ესეთი მოთხოვნა იყო, შეგიძლიათ გითხრათ რომ გადაწყდა ამ კანონის შინაარსის შეცვლა, მაშინ როცა თვეების განმავლობაში აქ საპროტესტო აქციებზე, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და მედიის წარმომადგენლები ვითხოვდით ამ კანონის უკან გაწევას და გაუქმებას. და ასევე მაინტერესებს მაშინ როცა დღის ეს რიგში და უპირველესი მოთხოვნა გარეთ საპროტესტო აქციებზე არის დაკავებული ადამიანების გათავისუფლება დაუყოვნებლივ ამ მოთხოვნასთან დაკავშირებით რა დაპირება მიიღეთ ქართული ოცნებისგან, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისგან. Thank you very much. I can just respond on the point. დიდი მადლობა, გიპასუხებთ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ანუ საკითხი კანონმდებლობასთან დაკავშირებით ახალი არ არის, ახლა ვენეციის კომისიამ ეს რეკომენდაციები დროის წინ გამოსცა, ხო? ანუ რაღაც ეს ახალი არ არის, დღევანდელი არ არის, ხო? ეს არის უკვე საკუთრივ აღძლების საკითხი და ეს უკავშირდება წინა შეკითხვასაც. ახლა ის რომ ადამიანები აკრიტიკებენ ვენეციის კომისიას, ეს არ არის დიდი ამბავი, ჩვეულებრივი კრიტიკა, მაგრამ ამავდროულად ისიც ნორმალურია, რომ ჩვენი საკითხები ჩამოვაყალიბოთ, ჩვენი რეკომენდაციები დავწეროთ, მოვითხოვოთ ცვლილებები და მოვქონდეს მოლოდინი, რომ ეს ცვლილებები განხორციელდება. ეხლა ის რომ საქართველოს არის წევრი, როგორც ბატონმა გენერალურმა მდივანმა თქვა, ეს არის თავარი ელემენტი. ევროპის საბჭოს წევრია საქართველოს და ეს არის ეს ყველაფერი იქნება პროცესი, ამ პროცესში ჩავთვალოთ რაც შეიძლება მე მხარეს და გვაქვს განზრახვა, რომ ეს ცვლილებები უკვე განხორციელდება მომდევნო კვირების განმავლობაში დაწყებული დღეიდან. მადლობა. მე მინდა დავსვა შეკითხვა, რომელიც მართლა მინდა რომ დაგისვათ, ძალიან მაინტერესებს, როგორც წესი პარტიის თავმჯდომარე არის პირი, რომელიც არის ხოლმე ესე იგი ის ვინც თქვენი ოფიციალური სტატუსის მქონე ადამიანს უნდა შეხვდეს ეს, მაგრამ თქვენ შეხვდით საპატიო თავმჯდომარეს, ამიტომ კითხვები ჩდება ესე იგი ქართულმა ოცნებამ და თვითონ ბიძინა ივანიშვილმა თქვენს რომ თქვენ შეხვედროდით და მათი ინტერესი იყო ეს, იმიტომ რომ ღარიბაშვილია პარტიის ეს თავმჯდომარე თუ ეს იყო თქვენი ინტერესი. მადლობა შეკითხვისთვის, თქვენ მართალი ბრძანდებით ესე იგი ჩვენ გვაქვს
აქვს პოლიტიკური მოწყობები, ორგანიზაციები, ხო, პოლიტიკურ პარტიას შიდა სტრუქტურა აქვს, თავმჯდომარე, ასე შემდეგ. თუმცა საბოლოო ჯამში აუცილებლად უნდა შეხვდე ყველას, ვისაც რაიმე სათქმელი აქვს და უნდა შეხვდე ყველას, ვისაც გავლენა აქვს. და რა თქმა უნდა, უდავოდ ბიძინა ივანიშვილს აქვს გავლენა ქვეყანაში. და ამიტომაც მნიშვნელოვანი იყო იმის მიუხედავად შეფასება თუ არა მისი როლი და ტიტული და ასე შემდეგ, მე ამ შეკითხვებს არ ვუსვამდი ჩემ თავს. და თქვენ თქვით და გაჟღერეთ და ჩვენც ესე იგი თქვით ქონდა საუბარი და ასევე შედგა ბატონ მაკრონსა და ბიძინა ივანიშვილს შორის ამ ბოლო დროს ესე იგი კომუნიკაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაცია იყო და ამიტომ რადგანაც მე აქ ვიყავი ფიზიკურად, ჩავთვალე რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა ყველა მხარესთან კომუნიკაცია, მათ შორის ბიძინა ივანიშვილთან. ეს ყველაფერი ძალიან პრაგმატურია. ახლა თუ შენ გინდა რომ დაუშვათ წინ გადადგენ აბიჯები განსაკუთრებით ასეთ ძალიან მძიმე სიტუაციის ქვეყნისთვის, ასეთი კლიმატის პირობებში, როცა ეს ყველაფერი სავსეა ძალადობით და დემონსტრაციებით და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაელაპარაკო ყველას და არ იყო ჩაცეკვილი ტიტულებზე, წოდებებზე და იმაზე თუ ვის რა პოზიციაზეა. ეს სატელეფონო ზარი ყველასთვის ცნობილია მაკრონსა და ივანიშვილს შორის და ახლაც ჩემი ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანი დროს მოხდა და ასევე როგორც გითხარით შევხვდი ყველა აქტორს ვისთანაც შეიძლებოდა რომ შევხვედრილიყავი